როგორ უყვარდა, ვინ იცის როგორ. არ მოელოდა ტანჯვას, უადრეს მიჰგვარეს უფალს პაწია გოგო და პანაშვიდი გადაუხადეს, ნურ ვინ გიყვარან. ქალმა პატარა მონაზვნის კაბი დაფარა ნიჭი და მერე ჩუმად გულით ატარა ხატება ერთი ლამაზი ბიჭის. ან ვინ იცოდა დედას შაოსანთ, ვისი ღიმილი აჩნდა ტკივილად. ის არ დაწერდა ვეფხის ტყაოსანს, მან მხოლოდ ერთხელ დაიკივილა. 14 წლისას ჩააცვეს შავი. წარსულს ჩაბარდა ლამაზი ფარჩა. მან პოეტურად დახარა თავი და კედელს ერთი სტრიქონი დარჩა. იქნება გამვლელს შეევლო თვალი, იქნება ბერი უყვარდა ძლიერ. 74-ს მიადგა ქალი ასაკის დაღი დააჩნდა იერს. ტაძრის კედელზე ცრემლით ნაწერი. მთელი ცხოვრება ალბათ იტირა. მან ამჯობინა.